ერთიკვირა დავაყენე თქვენი ვითომთა 15 ლარიანი, რომელზე 100-100 ტელეფონში მაწერთ. ტოზე მე 15 ლარიანი, რატო არა ინტერნეტი? მითხარით ნომერი ბატონო და დამშვი. უკაცრავად, ხო, 11-მე, თქვით, გავარი ნომერ. 64. დამიწყეს ახლა კიდევ კაპრიზებს. ბატონო, თქვენ ნომერი თუ არ მითხარით, ისევ ვერ დაგეხმარებით. არა, უკარა, თქვენ მე გამეთეთ იმაზე. ჯერ გინდათ რომ კავკასოს გადაუაროთ, მილიონი წელი არ გამოგივათ თქვენ კომპანიას, იმიტომ მე ვარ ზურგი. გასაგებია. მე ვარ ზურგი. ეს ჩემი ხმა გესმით, თორე მე ფიზიკურად არ ვარსებობ, ეს მინდა რომ იცოდეთ. მიქელ გაბრიელის ბიძაშვილი ვარ. და თუ მოგადექით კომპანიას, წამში გაქრებით. კავკასოს ვერ მოერევით მილიონი წელი. დამშვიდით ბატონო. რა ქალბატონო, რა ხმაზე მეტყობა, რომ ქალბატონი ვარ, უკაცრავად? თუ კილო არ მოგეწონათ ჩემი ელიტარული. იქანე აქანე.